prezidentma parlaments CESCO-s თავმჯდომარისა და წევრობის თანამდებობაზე ასარჩევად 4 კანდიდატურა წარუდგინა, ხოლო CESCO-ს წევრის ერთ თანამდებობაზე კონკურსი გამოაცხადა. Ოპოზიციაში ვარაუდობენ, რომ პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიერ დასახელებულ კანდიდატებს უმრავლესობა მხარს არ დაუჭერს. Ქართული ოცნების წევრების შეფასებით, აპლიკანტებთან გასაუბრების შემდეგ გააკეთებენ ისინი განცხადებებს. CESCO-ს instituția zogadat საჭიროებს stabilul განვითარებას. Amistuis საჭირო რომ მას ყავდეს არჩეული გრძელვადიანი თავმჯდომარე. Amitom ექვსითით არჩეული თავმჯდომარე ვერ განახორციელებს იმ რეფორმებს და იმ ქმედებებს, რომელიც დაუშვათ ვადა საჭიროებს. ბატონი გიორგი კალანდაშვილის პროფესიონალიზმიდან არანაირი კითხვის ნიშნები არ გამოაჩინა. Უბრალოდ პრეზიდენტმა ის წარადგინა ორჯერ და ის იყო არჩეული ორჯერ ექვსითვის ვადით. Man ვერ შეძლო თუ კარგია აირჩოს 2/3-ით მაშინ. Მე ვხედავ პრობლემას იმაში, რომ ბატონი გიორგიც თავის გეგმებს 6 თვეში სრულყოფილად ვერ განახორციელებს და ვერ შეინარჩუნებს იმ სტაბილურობას, რაც უნდა გააჩნდეს ესეთი დამოუკიდებელი ინსტიტუტის თავმჯდომარე. Holding შეიძლება ქონდეს ის რო ოცნება კიდევ ერთხელ ჩააგდებს ამ პროცესს. Ну, სამწუხაროდ ამის Holding უფრო დიდია ვიდრე იმისი, რომ რაიმე კომპრომისი შედგება. Საერთოდ კომპრომისი რომ შედგეს, კომპრომისის მთავარი შინაარსი უნდა იყოს ის, რომ CESCO-ს ყავდეს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი თავმჯდომარე. Როგორც ჩანს, ოცნების მიზანი არ არის და ფაქტია უკვე, რომ არ არის ოცნების მიზანი CESCO-ს ყავდეს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი თავმჯდომარე, იმიტომ რომ ოცნების მთავარი ამოცანა დღეს არის ძალაუფლების შენარჩუნება და ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მათ სჭირდებათ ლოიალური, კონტროლირებადი და კომფორტული კანდიდატი. Იცით რომ ჯერ ქართულ მოცხებამ გააჭიანურა ეს პროცესი, შემდეგ ჩააგდო ეს კანდიდატები. Მანამდე ცვლილება შეიტანა ზუსტად ერთი წლის წინ, რომ ვადა გასული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე შეიძლება იყოს უვადოდ მომავლების შემსრულებელი. Ეს არის ქართული ოცნების ნოუ-ჰაუ. Ადამიანს, რომელსაც გასული აქვს ვადა, შეუძლია იყოს 10 და მარადის უკუნითი უკუნისამდე მომავლების შემსრულებელი. Აი ეს არის რეალობა. Amaze, nu dau suat, kitwa, rași, da, ci, da, canoni, romita, supleba, etleba, calendarișul, rom, iho, suat, doma, vale, vișem, supleba, da, cartul, etleba, șestea, etleba, rom, cea, dos, nebismieri, candidat. Uketesia, oare si sarceva, tu, uketesia, uketesia, sarceva. Ai sari, sritori, politici, kitwa, romelic, nu dau suat. Da, este armoci, suat, șoris, opoziții, destrucțiuni, hedobis, namuki, nebulebis, problemul. Aclara ce e, heba, min din are, kada, scotileba, schi, nu rogur, ceas, kada, scotileba, clav, igive, has. Მიყვება star logica მიყვება ჩემი აზრით და შედეგად გვაქვს რა. Კანდიდატი ხოა წარმოდგენილი. Ერთის შემთხვევაში არც ერთი მხარდამჭერი არ ყავდა 9-დან 9-ვე მოწინააღმდეგე იყო. Ერთ შემთხვევაში იყო 8 მოწინააღმდეგე და მხოლოდ ერთი მომხრე. Და პირიქით სადაც არის მდგომარეობა უმრავლესობა რომ ხარს უჭერს ის კანდიდატი თურმე არ უნდა ავირჩიოთ ქვეყნის ინტერესი ამაშია უკეთესი კანდიდატი და ქვეყნის ინტერესი ყოფილა იმაში რომ ავირჩიოთ უარესი კანდიდატი რომელსაც კომისიის 9 წევრი ეწინააღმდეგება